შესაძლებელია თუ არა წონაშკილება ვარჯიშის გარეშე? შესაძლებელია თუ არა წონაშკილება ვარჯიშის გარეშე? რა თქმა უნდა, შესაძლებელია. ფიტნესი არა ზუსტი მეცნიერება და მუდამ ტარდება ახალი კვლევები, ასე რომ მუდამ განიცდის ასა თუ ის საკითხი ცვლილებას. ჩემი აზრით, ეს ყველაზე გავრცელებული კითხვაა, ვინაიდან ყველა ვერ ივლის დარბაზში, ასე რომ შეიძლება რაიმე ალტერნატივა. ინტერნეტში ხშირად ნახავთ შემდეგნაირ რჩევებს, რომ დალიოთ 18 წელი, მიიღოთ მაღალ ბოჭკოვანი საკვები, მიიღოთ ხილი, ბოსტნეული, ასე შემდეგ. და რაც თავარია, ხშირად ნახავთ ასეთ რჩევას, რომ არ გამოტოვოთ საუზმე. Ну, я там свой давит ахнеби. Организмში გვაქვს ორი მთავარი ენერგიის წყარო, ეს არის გლიკოგენი და ცხიმი. გლიკოგენის გახარჯვა შედარებით მალევე ხდება დაახლოებით ფიზიკური აქტივობიდან 20-30 წუთის განმავლობაში და შემდეგ ორგანიზმი გადადის ცხიმის წვაზე. ასე რომ თუ ამ იდეას სწორად გამოიყენებთ, შედარებით მალე დაიწყებთ ცხიმის წვას. თუ გვინდა რომ დავაჩქაროთ ცხიმის წვის პროცესი, უნდა შევამოწმოთ ნახშწყლები. ეს იდეა რაღაც ხშირად ხსმენიათ. ნახშწყლების შემცირება იწვევს მეტაბოლიზმის დაჩქარებას, რაც იდეაში ყველაზე გვჭირდება. ასევე კალორიების შემცირება ამცირებს ინსულინ რეზისტენტულობის რისკს. რა არის ინსულინ რეზისტენტულობა? ინსულინ რეზისტენტულობა არის პროცესი, როდესაც ორგანიზმი რეზისტენტული ხდება ინსულინის მიმართ. ანუ ჩვენ იმდენ შაქარს ან ნახშწყალს ვიღებთ, რომ ორგანიზმში გროვდება ინსულინი დიდი რაოდენობით და აღარ ხდება ანაბოლური პროცესი. ამიტომაც ურჩევენ ხოლმე ნახშწყლების შემცირებას ან ამოღებას აგობერაციამდე, ვინაიდან ნახშწყალი იშლება შაქრამდე და გამოიყოფა ჩვეულებრივად ინსულინი. ინსულინის აქვს რამოდენიმე ფუნქცია. ერთი, შაქარი გადაანაწილოს ორგანიზმში, რომ არ იყოს საზიანო. მეორე, მას აქვს ანაბოლური ფუნქცია, ანუ ინსულინის გამოყოფა აუცილებელია. მისი დანიშნულება, რომ კუნთის ბოჭკოში მოხდეს ამინომჟავების შესვლა, რომ მოხდეს აღდგენა. ერთგვარი გასაღებია ინსულინი. როდესაც ორგანიზმი ხდება ინსულინ რეზისტენტული, იმის გამო რომ ჩვენ ხშირად ვიღებთ შაქარს, ჭამებს შორის ვიღებთ კბილებს და ასე შემდეგ, ორგანიზმში იმდენი ინსულინი გამოიყოფა, რომ კუნთის ბოჭკოში რეცეპტორები აღარ უშვებს ინსულინს. შესაბამისად, კუნთის ბოჭკოში აღარ შევა ამინომჟავები და შეფერხდება, ან საერთოდ არ მოხდება აღდგენა. პლუს ამას, ინსულინის ხშირი სტიმულაცია პირდაპირ კავშირშია სტრესის ჰორმონის, კორტიზოლის გამოყოფასთან. კორტიზოლის გამოყოფა კი იწვევს ორგანიზმში ცხიმის დაგროვებას. ეს ერთგვარი ადაპტორული ფუნქცია. აქედან დასკვნა: წონაში კლებას და მატებას დამოკიდებულია საჭირო ჰორმონების სწორ სტიმულაციაზე. ნუ ამ ჰორმონების დაცვლილებით ხავიდავ შევისაუბრებ, ახლა კი გავაქცევთ. ზოგადად ვარჯიშზე დამოკიდებულია დაახლოებით 15%, ხო დანარჩენი 85% წარმოადგენს სწორი კვების გრაფიკს. როგორ დავწვათ დღის განმავლობაში დაახლოებით 500 კალორიამდე ვარჯიშის გარეშე? თუნდაც სახასრულებში ვარჯიში გარეცეინობა 45 წუთის ან 1 საათის განმავლობაში, კიბეების ასვლა ჩამოსვლა და ასე შემდეგ, და თუნდაც სახლის დალაგება. ალბათ ვინც იცით, იფიქრეთ, რომ ტვინი ხომ მხოლოდ გლუკოზით იკვებება, ანუ შაქრით. Ну, это საკამათ საკითხია, მაგრამ თქვათ ასეა. თქვათ, ტვინის ფუნქციონირებისთვის ჭირდება შაქარი. ორგანიზმში არსებობს ასეთი რეაქცია, გლუკონეოგენეზისი, რაც ნიშნავს ახალი შაქრის წარმოქმნას. ეს პროცესი კი შემდეგნაირად მიმდინარეობს. ორგანიზმი თავად შლის ცხიმს და ცილას, რომ მიიღოს შაქარი. ასე რომ მოჩა, პრობლემა მოგვარებულია. შაქრის მიღება არა აუცილებელია. ერთი ყველაზე გავრცელებული შემთხვევა, როდესაც ვარჯიშის დამთავრების შემდეგ ბანას იღებენ ხოლმე. ეს გამოწვევა იქნა, რომ ორგანიზმში ენერგიის გახარჯვის შემდეგ ჭირდება რაიმე ტკბილის მიღება, ეს მოთხოვნილება ერთვა შიმში ტკბილეულს. როდესაც ვიღებთ ტკბილეულს, ანუ შაქრის შემცველს, თუნდაც ნახშწყალს, გამოიყოფა ინსულინი, როგორც ვახსენე. ინსულინი აჩერებს ლიპიდს, ანუ ცხიმის წვას. ასე რომ ახლა მოხდება ცხიმის წვა და შეჩერდება ეს პროცესი. თუ მოგეწონა ჩვენი კონტენტი,
გამოიწერეთ ჩვენი არხი და კომენტარებში დაგვიწერეთ, რა ზეგინდათ რომ შემდეგი ვიდეო იყოს. დროებით.